ოლიმპიური ალისეს არაჩვეულებრივი ხედი იმის მანიშნებელია, რომ ახალი თბილისი სიცოცხლეს იწყებს და ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის სტუმრების მისაღებად მზადა. შეგახსენებთ, რომ თბილისი 2015 26 ივლისიდან 1 აგვისტოს ჩათვლით ტარდება და ევროპის 50 ქვეყნიდან 4000-მდე სპორტსმენს მას პინძლობს. სკეპტიკოსების ვარაუდები არ გამართულდა და თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტმა არენებთან მიმართებაში ყველაფერი ვადაზე ადრე დაასრულა. ახალი თბილისის ტერიტორიაზე საცურაო აუზი, ტანვარჯიშის არენა, ფრენბურთის ორი დარბაზი, ძლეოსნობის სტადიონი და სასტუმრო საზეიმოდ გაიხსნა. პირველად პროექტში, რომელიც იყო წარდგენილი ევროპის ოლიმპიურ კომიტეტში, ფაქტიურად ძირითადად ხდებოდა გასხვისებული და კერძო საკუთრებაში არსებული ობიექტების რეაბილიტაცია და ამ შემთხვევაში 2015-ის ოლიმპიური ფესტივალის ჩატარების შემდგომ ქვეყანაში არჩებოდა არაფერი. გადაწყდა ის, რომ აშენებულიყო აბსოლუტურად ახალი არენები და ყველა ყოფილიყო სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ და სახელმწიფო საკუთრებაში. რა თქმა უნდა, აღმოყოფილი ეს ევრო სტანდარტებს და შეგვიძლია ნებისმიერი ღონისძიება ჩავატაროთ აქ. ამის პრობლემა არ არის და ფედერაციები, რომლებიც სას პრობლემები ჰქონდათ, რომ ვერ ატარებდნენ და არაძლებდნენ საერთაშორისო ფედერაციები ჩატარების უფლებას ევროპის სოფლიოს და ბრომაღაგანგში და ღონისძიებებს, დღეს უკვე პრობლემა მოხსნილია. ახალი თბილისის აზეიმოდ გახსნა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ირაკლი ღარიბაშვილმა ტერიტორიაზე განთავსებული ყველა ობიექტი დაათვალიერა და აღნიშნა, რომ ახალი თბილისი წარმატებული ნაბიჯი არა მარტო თბილისი 2015-ისთვის, არამედ მთლიანად ქართული სპორტული სამყაროსთვისაა. ეს არის მართლაც არაჩვეულებრივი დღე, ვინაიდან ჩვენ დღეს ოფიციალურად გავხსენით უკვე ახალი თბილისი. მოგეხსენებათ, რომ სულ რაღაც 16 დღეში ჩვენი ქვეყანა და დედაქალაქი უმასპინძლებს ევროპის 13 ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს. საცურაო აუზი, ტანვარჯიშის არენა, ფრენბურთის ორი დარბაზი და მძლეოსნობის სტადიონი. ეს ის ობიექტებია, რომლებსაც ახალი თბილისი იდებს. გარდა ამისა, ტერიტორიაზე მდებარეობს სასტუმროც, რომელიც ოლიმპიური ფესტივალის ფარგლებში ჩამოსულ სპორტსმენებს და სტუმრებს უმასპინძლებს. ახალი თბილისის გახსნის ცერემონიალს დაესწრნენ თბილისის მერი დავით ნარმანია და სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი. ახალი თბილისის ტერიტორია მზადარე იმისათვის, რომ ღირსეულად უმასპინძლოს ოლიმპიადას. აქ დაფინანსება როგორც სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ასევე მუნიციპალური ბიუჯეტიდან იყო გამოყოფილი და შესაბამისად მიმართულებების მიხედვით მიმდინარეობდა სამუშოები. ეს რა თქმა უნდა პირველში პროფესიულ სპორტის განვითარებას შეუწყობს ხელს, ასევე გარწმუნებულია რომ მასობრივი სპორტის განვითარებასაც შეუწყობს ხელს, რომ სპორტის მოყვარულს, განსაკუთრებით ახალგაზრდებსაც შეეძლებათ რომ მოგზანდნენ და სპორტში ჩაებან, იმიტომ ჯანსაღწყობის წესი არის მთავარი, რაც ჩვენ ქვეყნის არის უპირატესი სპორტის პროპაგანდა, არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ახალი თბილისის საზეიმო გახსნის ცერემონიალზე ასევე გაიხსნა ოლიმპიური თემატიკის ქანდაკება ოლიმპიური ალი, რომლის ავტორიც ლევან ვარდოსანიძეა. აღსანიშნავია მთლიანად ტერიტორიის ეკონომიკური პოტენციალიც. ის ობიექტები, რომლებიც ახალი თბილისის საზღვრებში გაიხსნა, სამომავლოდ საინტერესო პერსპექტივებს იძლევა. შეგახსენებთ, რომ ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს თბილისი 2015-ს ჩვენი დედაქალაქი 26 ივლისიდან 1 აგვისტოს ჩათვლის მასპინძლობს. ამ უკანასკნელის ფარგლებში საქართველოს 50-მდე ქვეყნის 4000 სპორტსმენი ეწვება.